მოგესალმებით ჩემო არხის მაყურებლებო და მსმენელებო, დღეს 18 ივლისია. მე მინდა გასვლა სპორტული სიახლეები დავიწყოთ პირველ რიგში სატრანსფერო ფანჯრებზე მინდა გაცნობოთ ახალი ამბები და სასიხარულო ამბები. დავიწყოთ პირველ რიგში იმით, რომ ლიონს როგორც მოგეხსენება დავალიანება ჰქონდა გუნდს და ფინანსური პრობლემები ჰქონდა და დიდი შანსი იყო იმისა, რომ წელს ლიგა ერთი არ გაიგრძელებია ასპარეზობა და დაქვეითებული იყო ლიგა 2-ში. რა თქმა უნდა და როგორც ვიცით, რამოდენიმე კვირის უკან, ერთი კვირის უკან დაახლოებით ასე წავიკითხე სპორტიზე, რომ ლიონს უკვე ეს პრობლემა მოეხსნა და ფიფამ ფინანსური პრობლემა მოხსნა ავტომატურად, რის შედეგად კი ლიონი განაგრძობს წელს ლიგა 1-ში ასპარეზობას. ეს ძალიან შესანიშნავი ამბავია ყველა თქვენგანი დამეთანხმებით ალბათ. კიდე რა შეეხება ჩემო არხის მსმენელებო, რაც შეეხება ეხლა სასიხარულო იმიტომაა და მთავარი ამბავი, რომ გიორგი მიქავტაძეს გადასვლაზე იყო ლაპარაკი, არაერთ გუნდისგან ჰქონდა შემოთავაზება და ერთ ნაბიჯი იყო უკვე გადაწყვეტილი ამბავი იყო, რომ გიორგი მიქავტაძე გადასულიყო რომაში კერძოდ და ეს სეზონი კი ახალი სეზონი ახალ გუნდში გაეგრძელებია კარიერა. ამით დიდი შანსი იყო პროცენტურადაც, მაგრამ ეს არ მოხდა იმის შედეგად, რაც ეს ამბავი მოხდა და გუნდს მოეხსნა და დავალიანება. ეხლა კი რა შეეხება ჩემო არხის მსმენელებო და ეხლა კიდე მთავარი ამბავი ლივერპულში, როგორც ვიცით, გიორგი მამონტაშვილმა პირველ მატჩში შლალაში ინახა კარი და გამოვიდა და 45 წუთი ითამაშა და ძალიან კარგი თაბეშტილება დატოვა და როგორც მოგეხსენებათ უკვე, რომ გიორგი მამონტაშვილი კი ოფიციალურად შეუდგება საქმეს. აგვისტოს თვეში დაიწყება პრემიერ ლიგა, უმაღლესი ლიგა. დამეთანხმებით ალბათ თქვენც. როგორც ვიცით, ქოჩორაშვილის ტრანსფერი დადასტურებული არის. სპორტინგში ითამაშებს ეხლა ქოჩორაშვილი ახალი სეზონიდან და მე მინდა თითოეულ ჩვენ ქართველ ბიჭებს წარმატება უსურვო. ლოჩოშვილის ასევე გერმანიაში გაგრძელებს კარიერას წელს ახალი სეზონიდან ახალ გუნდში. ეხლა კი ჩემო არხის მსმენელებო, თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქით გამოიწერეთ, გააზიარეთ მაქსიმალურად, რათა ბევრ საინტერესო ამბებს შემოგთავაზოთ.